მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება ამ მრჩეველთა საინფორმაციო და საარჩევნო საინფორმაციო ტექნოლოგიების გაცნობის ფართომასშტაბიანი კამპანია და შესაბამისად ხლანდელი სამიზნე ჯგუფი არის ბაზრები და ბაზრობები ქვეყნის მასშტაბით, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. ჩართულია ეთნიკური უმცირესობებით განსახლებული ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონები. ჯამში 31 ლოკაცია არის. ბაზრობებს და ბაზრებს მომსვლელი ამომრჩევლების ინტერესი ძალიან მაღალია. ჩვენი კოლეგები საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები აცნობენ პოტენციურ ამომრჩევლებს საარჩევნო ტექნოლოგიებს, ვერიფიკაციის აპარატის მუშაობის პრინციპებს, ასევე ხმის დათვლის აპარატის მუშაობის პრინციპებს. მათთვის საინტერესო არის ეს საკითხები, სვამენ უამრავ კითხვას და ამომწურავად იღებენ პასუხებს. მათი კმაყოფილების ხარისხი მაღალია, რაც ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნოა.